მოგესალმებით, ეთერში რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. გადაცემა მიყავს მე გოგი კვახარიას და ტატო ჯინჯიხაძეა დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. მე სიამოვნებით წარმოგიდგენთ მაშო სამადაშვილს, რომელიც არის კოორდინატორი პროექტისა, რომლის შესახებაც დღეს ვისაუბრებთ. დღეს 19 საათზე იხსნება გურამ წიბახაშვილის გამოფენა და წიგნი, რომელზეც ასევე ვისაუბრებთ, წიგნის პრეზენტაცია მოეწყობა, ზამთარი გადატანილია, ქვია. ამ პროექტს მთლიანად, იმიტომ რომ როგორც ვიცი, აქ არამარტო წიგნს ნახავს, აი ამ შესანიშნავ წიგნს, რომელიც მაშინ მომიტანა, მაყურებელი და დამთვალიერებელი, არამარტო გურამის ფოტოებს, არამედ აქ ანა სამადაშვილი კორძაიას ესეებსაც გაეცნობა. ეს პროექტი ინდიგოსთან თანამშრომლობით შეიქმნა და შეიძლება ითქვას, რომ ინდიგოს პროექტია. ეს არის TBC-ს და ინდიგოს პროექტი. TBC-ს და ინდიგოს პროექტი ერთად. და კიდე ფილმი იქნება, რომლის შესახებაც ალბათ მაშო გვიამბობს. Ну, აი არ ვიცი, ხა რომ ვუყურებ ამ ფოტოებს, ვათვალიერებ ჩვენთვის, გადაცემა ანარეკლებისთვის, შეიძლება ასე ითქვას, რომ ეს არის დიდი სიმდიდრე, რომელსაც გამოვიყენებთ. მოდი ფილმით დავიწყოთ, მაშო, და დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან. კი ბატონო, პირიქით, დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. მიხარია, რომ ამ პროექტზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ მართლა თითქმის ერთი წელი ვამზადებდით ამ პროექტს, იმიტომ რომ ბევრ ფორმატში ყვებით იმ პერიოდის შესახებ, რომელზეც თითქოს ყველაფერი ვიცით. საქართველოს საზოგადოების დიდი ნაწილი მოესწრო კიდეც ამ დროს, მაგალითად ჩემი და ჩემზე ქვემოთ ასაკის ადამიანებმა მხოლოდ მითები იციან ჩემი აზრით და რეალურად ძალიან რთულია ხოლმე გავერკვიოთ რა იყო სინამდვილეში, ვინ იყვნენ გმირები, ვინ იყვნენ ანტიგმირები და მე მგონია, რომ ყველა თაობის ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და თან გურამ წიბახაშვილს როგორი არქივი აქვს, ამას ალბათ დიდად მოყოლა აჭირდება. ეს გამოცემა, რომელიც 250-მდე ფოტოს აერთიანებს, არის მხოლოდ ალბათ მცირე ნაწილი, თუმცა მე მგონია, რომ იმ პერიოდს, რომელსაც ეს ფოტოები ასახავს, ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა საქართველოს. ეს 250 ფოტო არ იქნება გამოფენაზე? იქნება, ყველა არ იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ გამოფენაზე დავსვით გარკვეული აქცენტები, არის თემები, არის მართლა ძალიან საინტერესო გამოფენა ფორმატების თვალსაზრისით და მე ყოველს ვურჩევ, რომ მოვიდნენ და დაათვალიერონ, იმიტომ რომ მე თვითონაც ისუათად მინახავს ამდენად საინტერესო ექსპოზიცია. გურამმა გააკეთა ექსპოზიცია. გურამმა გააკეთა ჩვენს გუნდთან ერთად და ეს არის ძალიან გუნდური სამუშაო, ყველაზე სასიამოვნო რომ ბევრი სხვადასხვა თქვენ ახსენეთ ინდიგო, TBC თავისუფლებამაც ეს პროექტი დაიწყო, ასევე არის ფილმი საილამი, რომელიც ამზადებს ამ ფილმს, რომელიც თქვენ დასაწყისში ახსენეთ, ეს არის სრულიად არაჩვეულებრივი ამბავე, ჩვენ გვაქვს ასე შეიძლება ითქვას მოკლემეტრაჟიანი ფილმი, რომელშიც ამ წიგნის რამდენიმე პერსონაჟი ავალაპარაკეთ იმ დროზე და გამოცდილებაზე, რომელიც მათ ჰქონდათ 80-იანების ბოლოს და 90-იანი წლების დასაწყისში და 30 წლის მერე ძალიან საინტერესო მოსასმენი იყო, როგორ იხსენებდნენ ადამიანები საკუთარ თავებს და იმ პერიოდს, რომელზეც ჩვენ რაღაცნაირად მაინც გავრებული დამოკიდებულება გვაქვს. ერთი მხრივ სულ ვამბობთ, რომ იყო შიმშილი, გაჭირვება, ომი, საბჭოთა კავშირი იყო ახალი დაშლილი, მეორე მხრივ ხელოვნებაში ძალიან ხალი პროცესები მიდიოდა და სწორედ ამ ორი მიმართულების გადაკვეთის წერტილებს ვეძებდი ჩვენ ამ ადამიანებთან ერთად და მე მგონი ვიპოვეთ კიდეც. მითებიო, რომ თქვი, აი ჩვენი თაობა რაღაც მითებით ცხოვრობსო, შეიძლება ითქვას, რომ ეს გამოფენა ზოგიერთ მითს მაინც დაანგრევს? კი, იმიტომ რომ ფოტოგრაფიის ძალა სინამდვილეში მე ასე მგონია და ალბათ ბევრი დამეთანხმება, რომ არის ის, რომ ასახავს რაღაც კონკრეტულ მომენტს ზუსტად ისე, როგორც ის არის და რამდენი წლის მერეც არ უნდა ნახო, მაინც ის ისე დარჩება. ანუ აი მაგალითად პირველად, როდესაც გურამმა მოიტანა ჩვენთან 2000-მდე ფოტო, ის იყო დაახლოებით 1 წლის წინ, და ჩვენ ვათვალიერებდით ამ ფოტოებს მე და ჩემი კოლეგა, ძალიან ბევრი ადგილი უბრალოდ არც კი ვიცოდით სადარ, იმიტომ რომ ეს შენობები ან აღარ არსებობს, ან იმდენად იცვალა სახე, რომ საერთოდ ვეღარ მიამსგავსებ, ადამიანებს ვერ ვცნობდი და მე როც მომბობთ, რომ ვაი მე ხო ეს არის როგორი სხვანაირია. ძალიან საინტერესო იყო და ძალიან დამაფიქრებელი სინამდვილეში, პრინციპში როგორ არ ვიცით, საკუთარი ძალიან ახლო წარსული. ჩემთვის ყველაზე საინტერესო პროცესი ეს იყო პროექტის მომზადებისას. ვიდეოც თუ იქნება, თუ არა? არის ეს ფილმი, რომელიც არის 22 წუთი, რომელიც არის ჩვენი, რომელიც იქნება გურამის საარქივო ფოტოები. ეს ფილმი თავისთავად არ არის დამოუკიდებელი, არის დამოუკიდებელი ფილმი, მაგრამ არის ექსპოზიციის ნაწილი, იმიტომ რომ საგამოფენო სივრცეში სიარულისას თქვენ მოხვდებით ოთახში, რომელშიც მხოლოდ ეს ფილმი არის ჩაბნელებული და ჩდებით და იწყებთ ფილმის ყურებას. ესეთი არის ექსპოზიცია. სიარულის ამბობ შენ, ეს ერთი დარბაზი არ არის? ერთი დარბაზი არის, რომელშიც შედიხარ, უყურებ ფილმს. დიდი დარბაზი.
იქნება სახელოვნებო სივრცე და ჩვენ ძალიან გვიხარია რომ ეს სივრცე ვიპოვეთ აღმოვაჩინეთ და თან მოგეხსენებათ ამ წიგში ძალიან კარგად ჩანს რომ 90-იან წლებში თავშეყრის ადგილები იყო სწორედ ბინები და ჩვენ არ გვინდოდა ეს გამოფენა გაგვეკეთებინა ან სადმე მუზეუმში ან გალერეაში ან თქვათ სტანდარტულ საგამოფენო სივრცეში იმიტომ რომ მაინც კონტექსტი განსხვავებული აქვს ვიდრე თქვათ გამოფენას ეკრემოდა ჩვენ რაღაცნაირად ჩვენმა გუნდმა ესე გადაწყვიტა და გურამიც გვეთანხმებოდა ამ იდეაში და თვითონ არის ყველაფერში აბსოლუტურად რაც თქმა უნდა ჩართული წიგნის შექმნა აქ ამ წიგში არის ისტორიები რომელსაც გურამი თვითონ ყვება და ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი შესანიშნავი ნაწილი ამ გამოცემისა ფოტოებთან ერთად იმიტომ რომ ის პერსპექტივა რომელიც მას როგორც ფოტოგრაფს აქვს არის განუმეორებელი და ძალიან საინტერესო ძალიან საინტერესო იყო იმის დაკვირვება როგორ არახსოვდა მაგალითად რაღაცები და რაღაცებს თვითონაც იხსენებდა უკვე იმდენი დრო გავიდაო რომ მხოლოდ ფოტოებს ახსოვს სინამდვილეში რა მოხდა და ეს და გურამი მომერჯვებული ფოტოაპარატით მე არასდროს არ მავიწყდება ანუ ის არის შეიძლება ასე თქოს გამოჩდებოდა არ იჭრებოდა იმ სივრცეში რომელშიც შენ იმყოფები გაკვირდებოდა და ყველა ვიცოდით რომ ეს არის კაცი ფოტოაპარატით რომელმაც ახლა შეგვინახა 90-იანი წლები მართლა ნაი თქვა რომ შეგვინახა ნამდვილად და ძალიან საინტერესო ასევე გამოფენაზე იქნება შესაძლებლობა რომ ნახოთ თეონა ჯაფარიძეს აქვს უნიკალური არქივი ამ პერიოდის ხო ეგ კითხე ეს ვიდეოები იქნება რომელსაც თვითონ გურამიც კი ჩანს როგორ იღებს თავისი ფოტოაპარატით მანეკენების პერფორმანს მაგალითად და ესეც მგონია რომ განძია რასაც თქვა გურამი აკეთებდა ფოტოკამერით თეონა იგივეს ვიდეო კამერით მუშაობდა იმ პერიოდში ძალიან აქტიურად და ძალიან მადლობელები ვართ და გვიხარია რომ ეს ამ არქივის გაცოცხლების საშუალებაც მოგვეცან. კი ბატონო, აი ეს ალბომიც მე ვკითხე სანამ დაიწყებოდა გადაცემა, მაშოს რომ შეუძლია თუ არა, შეიძლება თუ არა შეიძინოთ მაღაზიებში, კიო, ამბობს. და კოლაოდენობით ვწირე, ამიტომ დროულად მოუწოდეთ. ხო, დროულად უკვე იყიდება თუ შეიძლება? არა, პრეზენტაციის შემდეგ გაიყიდება. პრეზენტაციის შემდეგ გაიყიდება. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ, გურამ სულოცავ პირველ რიგში. იმიტომ რომ ეს არის გრანდიოზული პროექტი მისთვის პირველ რიგში. ხო და ნამდვილად ღირსია იმის რომ ეს ფოტოები რომელიც შენახული ქონდა გამოფინოს და ახალგაზრდები გაეცნონ რეალურად გაეცნონ 90-იან წლებს. დიდი მადლობა მაშო საბადაშვილს. ამით უნდა დავასრულო გადაცემა კიდევ ერთხელ გითხრათ რომ რუსთაველის რომელი ნომერი? 18 ნომერი, ბარნოვის ხელოვნების სახლი. გეპატიჟებათ გურამ წიბახაშვილის გამოფენაზე, რომელიც 31 მაისამდე იქნება გახსნილი. ტატო ჯინჯიხაძე იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. მე გემშვიდობებით ხვალამდე. კარგად ბრძანდებოდეთ.